საქართველოს პრემიერ-მინისტრი ჩინეთის ელჩი შეხვდა დისკუსია სტრატეგიულ პარტნიორობას სხვადასხვა სფეროში თანამშრომლობას და სამომავლო გეგმებს მოიცავდა. ხაზი გაესვა საქართველოს პარლამენტსა და ჩინეთის ეროვნულ სახალხო კონგრესს შორის თანამშრომლობას. აღინიშნა ისიც, რომ წარმატებული კავშირები საქართველოს როგორც დასავლეთ აღმოსავლეთის დამაკავშირებელი დერეფნის პოტენციალს კიდევ უფრო ზრდის. ირაკლი კობახიძემ ერთიანი ჩინეთის პრინციპისადმი საქართველოს მთავრობის მტკიცე მხარდაჭერა კიდევ ერთხელ დაადასტურა. რაც შეეხება ეკონომიკას, ითქვა, რომ ჩინეთის საქართველოს საბაჭრო პარტნიორთა ხუთეულშია და 2023 წლის იანვარ-ნოემბერში ორ ქვეყანას შორის საბაჭრო ბრუნვამ 1 მილიარდს გადააჭარბა.